მოგესალმებით. ჩემი სახელია ირმა ბოჭორიშვილი. ეს მინდა გესაუბრებ COVID-19 ვაქცინებზე. ეს შეფობინება არის განკუთვნილი Direct Provision-ში, ანუ თავშესაფრში მცხოვრები ადამიანებისთვის. და იმედია ის უპასუხებს ყველა კითხვას COVID-19 ვაქცინებთან დაკავშირებით. იმის შესახებ, თუ რამდენად უსაფრთხოა ვაქცინა, ვინ მიიღებს მას და რა უნდა გააკეთოთ ვაქცინის მიღების შემდეგ. Subject ინტერნეტში შეიძლება წაიკითხოთ ინფორმაცია, რომელიც არ შეესაბამება სიმართლეს. ჩვენ გვიდან დავწერთ, რომ თქვენ ფლობთ სწორ ინფორმაციას. ძალიან მნიშვნელოვანია შეამოწმოთ წყარო ინტერნეტში მოწოდებული ინფორმაციის და არ დაუჯეროთ მოწოდებული ინფორმაციის, რომ თუ არ იცით წყარო და ვინ გამოგიგზავნათ ის. ეს ვიდეო არის HSE, ირლანდიის ჯანდაცვის სამსახური. ასე რომ შეგიძლიათ ენდოთ აქ მოსმენილ ინფორმაციას, რადგანაც ის მოგვეწოდეს ექიმებმა და მეცნიერებმა. დიდ დაგეხმარებათ ვაქცინა. რატომ არის მნიშვნელოვანი COVID-19 ვაქცინის გაკეთება, როდესაც ის ხელმისაწვდომი გახდება თქვენთვის ირლანდიაში? ჩვენ ვიცით, რომ ზოგიერთი ადამიანი ძალიან აღარ ხდება COVID-19-ისგან დაინფიცირებით. ათასობით ადამიანი ირლანდიაში გარდაიცვალა ამ ინფექციისგან. და სამწუხაროდ, მსოფლიოში მილიონობით ადამიანი გარდაიცვალა. ჩვენ არაფერი ვიცით იმის შესახებ, თუ რა ეფექტი ექნება COVID-19 დაინფიცირებაზე თქვენს ორგანიზმს. აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანი არის ვაქცინის გაკეთება, რადგანაც ის დაგიცავთ ინფექციებისგან. რამდენად უსაფრთხოა COVID-19 ვაქცინა? ვაქცინა, რომელიც აქ ირლანდიაში გამოიყენება, არის უსაფრთხო. საიდან ვიცით ეს? ირლანდიის რესპუბლიკაში გამოიყენება ვაქცინები მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ისინი არის ეფექტური და უსაფრთხო და დამტკიცებული მედიკამენტების ევროპული სააგენტოს მიერ, მეცნიერების და ეთნობის გუნდისგან. როგორც ნებისმიერი მედიკამენტი და ვაქცინა, ამ ვაქცინასაც შეიძლება ჰქონდეს რამე გვერდითი მოვლენები. გვერდითი მოვლენები წესით არის მსუბუქი. ისინი გამოიხატება პლავის ტკივილით ადგილზე, სადაც ვაქცინა გაკეთდა, დაღლილობის შეგრძნებით, გულისრებით, კუნთების და სახსრების ტკივილით, ისევე როგორც ციებ-ცხენებით. ეს მსუბუქი გავლენები შეიძლება გაგრძელდეს ერთი ან ორი დღე. უფრო ძლიერი გავლენები, როგორც არის ალერგიული რეაქცია, არის ბევრად უფრო იშვიათი. თუ თქვენ ხართ ფერმწინედ ან გაქვთ ალერგია, მოგიწოდოთ, რომ საკმისულოდში ჩააყენოთ პირდაპირ ვინც ვაქცინას იყენებს. მას ასევე შეგიძლიათ დაუსვათ ნებისმიერი კითხვა ამ თემასთან დაკავშირებით. თქვენ ასევე მოგეცემათ ბროშურა, სადაც არის ინფორმაცია ამ ვაქცინებთან დაკავშირებით, გვერდით მოვლენებზე და იმაზე, თუ რა ვაქცინა გაგიკეთებთ თქვენ და ამ ვაქცინის სარგებლობის შესახებ. ბროშურა ხელმისაწვდომია სხვადასხვა ენაზე, მაგრამ თქვენ ასევე შეგიძლიათ HSE წერტილი აიზე წაიკითხოთ უფრო გრძელი ინფორმაცია ვაქცინებთან დაკავშირებით. გახსოვდეთ, მილიონობით ადამიანს მთელს მსოფლიოში უკვე გაუკეთდა COVID-19 ვაქცინა და ჩვენ ყურადღებით ვადებნებთ თვალყურს გვერდით მოვლენებს. ვინ უნდა გაიკეთოს COVID-19 ვაქცინა? პირველ რიგში, ვაქცინას თავაზობენ 65 ან მეტის წლის ადამიანებს. ადამიანებს, რომლებიც ჯანდაცვის სფეროში მუშაობენ, ხოლო 65 წლამდე ადამიანებს, რომლებსაც აქვს სხვადასხვა ჯანმრთელობის პრობლემები. თუ თქვენ განეკუთვნებით ამ ჯგუფს, თქვენ დაგიკავშირდებათ თქვენი დამსაქმებელი ან შეიტყობთ ინფორმაციას HSE-დან. ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ და მუშაობენ ხალხმრავალ გარემოში, ისე როგორც არის თავშესაფარი, შეიძლება იქნებიან მომდევნო ჯგუფში. შეიცვალოს ამ ადამიანების თანამდებობა, რომლებიცაც უკეთდებათ ვაქცინა, მაგრამ არ ინერგებიდათ HSE დაგიკავშირდებათ, როდესაც მოვა თქვენი ჯერი. დაჟინებით გირჩით, რომ ვაქცინა გაიკეთოთ იმ შემთხვევაშიც კი, თუ უკვე ჰქონდათ COVID-19, რადგანაც ასე თავს დაიცავთ ხელახალი დაინფიცირებისგან. რა ხდება ვაქცინის გაკეთების შემდეგ? თქვენ არ ხართ ვალდებული ვაქცინა გაიკეთოთ, თუმცა ჩვენ გირჩევთ, რომ ის გაიკეთოთ. თუ თქვენ გადაწყვეტ არ გაიკეთოთ ვაქცინა, ეს არანაირ გავლენას არ მოახდენს თქვენს იურიდიულ სტატუსზე ირლანდიაში ან ირლანდიაში დარჩენის შესახებ განაცხადზე.
თხოვთ გაითვალისწინოთ, რომ არსებობს მცირე შანსი, რომ COVID-19 ვაქცინა არ გადაიცვათ ვირუსისგან. ან შეიძლება თქვენ კვლავ გააქცევთ COVID-19, მიუხედავად იმისა, რომ თვითონ არ დაიღწევთ. აქ და გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანი არის გააგრძელოთ ხელების დაბანა, დისტანციის დაცვა და პირადი დანება. თხოვთ, დაურეკოთ ექიმს, თუ გაქვთ რამე სიმპტომები, რომელიც შეიძლება იყოს COVID-19-თან დაკავშირებული. სად შეიძლება მეტი ინფორმაციის მიღება? COVID-19-ის შესახებ, უფრო საიმედო ინფორმაციის მისაღებ, შეგიძლია გაესაუბროთ ექიმს, რომელიც არის თქვენი საოჯახო ექიმი. ადგილობრივ ფარმაცევტს, ჯგუფებს, რომლებიც ეხმარებიან მიგრანტებს, ასევე შეიძლება გავსაუბროთ. მათ შორის არის ირლანდიის ტოვითა საბჭო, NASC და ასევე მიგრანტთა და ტოვითა უფლებების ცენტრი. HSC წერტილი არის ვებგვერდზე და უამრავი ინფორმაცია არის COVID-19 ვაქცინის შესახებ. დიდი მადლობა გადაიხადოთ ამ ვიდეოს ყურებისთვის და გთხოვთ ის გაუზიაროთ სხვა ქართულ მოსახლეობას, რომელიც ირლანდიაში ცხოვრობს. იყავით უსაფრთხოდ.